მტკივა უშენობის მოლოდინი. მტკივა ფიქრებთან ბრძოლა. მტკივა შენს გარეშე ყველაფერი, მტკივა მე შენი ყოლა. გავხდი მეომარი ფიქრთა. ტბა გავხდი ფიქრთა მწარე, თქვი სანუგეშო სიტყვა ან საერთოდ თქვი რამე. თითქოს დამსაჯა ღმერთმა ამ გრძნობის საბრძოლველად. დღემდე მივყვები ბილიკს ნამდვილი საპონელად. გული დამძიმდა უკვე და უძნელდება სუნთქვა. ღმერთმა გვიბოძა გრძნობა, გაუფრთხილდითო უთქვამს. ეს არის გრძნობა წრფელი, სახელად სიყვარული. ხან გვტკენს, ხან გვაბედნიერებს, ხან მოაქვს სინანული. მაგარ ამ გრძნობას ქვია სიყვარულიო წრფელი? უკვე რამდენი ხანია მე რომ ამ გრძნობას ველი. მტკივა, ძალიან მტკივა. ცრემლით ვასველებ ფურცელს. და ეს სიმშვიდეც მტკივა ამ ოთახში რომ სუფევს, სადაც არის მის არსად გაფრენილ ბუზის ხმაც კი. მხოლოდ ჩურჩული ჩემი და ბოთლის სამჭიქას გავცდი. თითქოს შველისო უთქვამთ ტკივილებს ალკოჰოლი. ვგულისხმობ სიყვარულის ფიქრებთან წამომყოლი. განე იფიქრეს მასზე, რომ ტყუილია მწარე. გალეშილი რომ ფიქრობ, პასუხს იპოვი მწარეს. მაგრამ გადავდოდ ეხლა, სხვა ფიქრი სულ სხვა მხარეს. მაინც ჩემთან ხარ მუდამ, იქნებ მეტყოდე რამეს. ეხლა კი დავწერ სიტყვას, თან კი დავუთავ წერტილს. დავალოდები იმ ქარს. კითხვის პასუხს რომ მეტყვის.